და როგორც უკვე მოისმინეთ, პასუხისგებაში არ არის მიცემული არც ერთი ორგანიზატორი. ორგანიზატორების გამორჩევა კი მედიასა და სოციალურ ქსელებში გავრცელებული კადრებიდანაც შესაძლებელია. ერთ-ერთ ასეთ ორგანიზატორად Altinfo მიიჩნევა, რომლის ბოლო Facebook გვერდი ისფედის მიმართვის საფუძველზე Facebook-მა წაშალა, მიმართვა კი სიძულვილის ენის შემცველ განცხადებებსა და ძალადობრივი ჯგუფების მობილიზებას შეეხებოდა. რა ხდება ეგრეთ წოდებული სიძულვილის ჯგუფების წარმომადგენლების სახლებში ჩატარებული ჩვენებელი ჩხრეკა გამოკითხვიდან 5 დღის თავზე ლუკა ხაჩიძე განაგრძობს ახლა პირდაპირ ეთერში საუბარს ლუკა გისმენთ. ეხიმ ორგანიზაციების წევრები, რომელთა ოფისებიც დაარბიეს სიძულვილის ჯგუფებმა და ასევე ჟურნალისტები ჩვენთან საუბარში ამბობენ, რომ ძალადობრივი ჯგუფების ლიდერების სახლებში ჩხრეკა იყო მოჩვენებითი პროცესი, ფორმალური მიმდინარეობა საქმისა, რადგან ამის შემდგომ ქართულმა ოცნებამ თუნდაც დასავლელ პარტნიორებს უთხრეს, რომ თითქოს ცდილობს ძალადობის ორგანიზატორების დაკავებასა და სისხლის სამართლებრივ უდევნას. ჩვენი რესპონდენტები ამბობენ, რომ ქართულ ოცნებ რომ რეალურად ჰქონდეს ასეთი სურვილი, მაშინ იხელმძღვანელებდა იმ არაერთი ვიდეოთი, რომელიც მოიპოვება ღია წყაროებითაც ინტერნეტით, თუ როგორ აორგანიზებდნენ კონკრეტული პირები ძალადობას და ოფისების დარბევას. რატომ არ აკავებს ქართული ოცნება კონკრეტულ დამნაშავეებს, ძალადობის ორგანიზატორებს, არასამთავრობო სექტორის წარმომადგენლები, ასევე სამოქალაქო აქტივისტები, ჟურნალისტები ჩვენთან საუბარში გამოთქვამენ ვარაუდს, რომ ამ ჯგუფების დახმარებით ქართულმა ოცნებამ შემდგომ უნდა მოახერხოს თუნდაც თვითმმართველობის არჩევნების მოგება. ისინი დარწმუნებულები არიან, რომ სწორედ ეს სიძულვილის ჯგუფები დაეხმარებიან ქართულ ოცნებას, რომ წინასაარჩევნო პერიოდში ზეწოლა განხორციელდეს მოქალაქეებს. არათუ არ არიან დაჭერილები ადამიანები, რომლებმაც ჩაიდინეს დანაშაული, მათ დღესაც აქვთ შესაძლებლობა მათ აუდიტორიას უღვივონ და უღუმონ სიძულველი. ეს საკითხი არ არის მხოლოდ ლოკალური პრობლემა. ეს ადამიანები ღიად ფინანსდებიან პრორუსული ძალებისგან. ჩვენ ვნახეთ დუგინის განცხადება მათ დასახმარებლად, მათ ფინანსურად მხარდასაჭერად. მიუხედავად იმისა, რომ სახელმწიფომ ისინი დაიბარა კონკრეტულმა უწყებამ გამოკითხვაზე, უგულისხმობა Altinfos ჯგუფს, ასევე ფალავანდიშვილებს და ასე შემდეგ დაიბარა, მაგრამ ამას არაფერი კონკრეტული გაგრძელება არ მოყვა. ჩვენ სხვა დროსაც გვინახავს და ახლაც ძალიან კარგად ვხედავთ, რომ ეს არის ცალსახა და ესეთი ძალიან კაფიო ნიშანი და გზავნილი იმისა, რომ სახელმწიფო თანამშრომლობს აი ამ ძალადობრივ ჯგუფებთან და ახალისებს მათ. როდესაც ხო ნამდვილად არსებობს წკისებულებები, როდესაც ადამიანები აორგანიზებენ ამ ძალადობრივ ჯგუფებს და სახელმწიფო არაკავებს, არსებობს ლეგიტიმური ეჭვი, რატომ არაკავებს? ან ერთი ესენი არიან კარიგებულები ერთმანეთთან, ან უბრალოდ არ ჭირდებათ წინას არჩევნოთ, რომ მოახდინონ ისევე თავისივე ელექტორატის ადამიანების დაკავება, რომლებიც რეალურად მიცემენ ხმას ქართულ ოცნებას არჩევნებზე. ხო, ალბათ ეს არის მიზეზი იმისა, რომ რატომ არ ხდება მათი დაკავება. ძალადობის ორგანიზატორები რამდენჯერმე გამოიკითხნენ პოლიციის განყოფილებაში, ჩხრეკა ჩატარდა მათ საცხოვრებელ სახლებში, ცნობილია, რომ ამოიღეს ცეცხლსასროლი იარაღები, გამოძიება ასევე სწავლობს მათ მიმოწერას, თუმცა ორგანიზატორებიდან ჯერჯერობით არავინ არ არის დაკავებული.